მოვიყავთ დაბადების დღის ტორტს. ნახეთ. გავაკეთებინეთ ძივა. მოიცა. ძივა, რომელიც გაჭკნა გზაში. გზაში გაგვიჭკდა, მაგრამ არა უშავს. მაინც უნდა გავჭრათ. ისე დავდებთ, რომ არ შეემჩნევა. უთხარით აკვა ეს ვინარი ერთი აუხსენი. ყველა ხო არ იცის. ხო, ყველა ხო არ თამაშობს. ნუ, საერთოდ ხოლერს გავიკეთებ და იქ ყველას აუხსნი. აა. ვისაც მოუნდება. ხო, მაგრამ ხო შეიძლება ორი სიტყვით ყველა. ნუ, ხო შეიძლება პერსონაჟია Overwatch-დან, რომელიც არის ყველაზე ძლიერი. თან მართლა. არა და რაღაც არ გავს ყველაზე ძლიერ პერსონაჟს. ხელი დღე ვიყავით ის. აღა ნახე რა მხელა. არ შეტევა მთლიანად. ეტევა. არა, უნდა მოვაჭრა. ნახე? უნდა გავსინჯო ეს თეთრი. აი, ფრის გემოარიხო. უფრო გემრიელია ვიდრე მეკონათა ნაკუს გემო. გერა კე გასაგებია დაჭრით აი ესე. კაია. აკნატილი თუნუ და შევჭამა. ნახეთ, ავიყიდეთ. ბავშვებმა იყიდეს და მეც ავეტორღიალე. ეს არის იმის ფოსფორის სამაჯური. აურავამაზია. მე აღარ მინდა. ხო არაფრის გემო არ აქვს? გემრიელია. ხო. გემრიელია თუ არაფრის გემო აქვს? გემრიელია. აქვს გემო? კი. აი დავაწებე. ეს ახლა ის მოვაჭრე მეტი. ჟელატი. არა, ჟელატი არ წამის ის. დეგუსტაცია ჟელას უნდა გავუკეთო. არა. რატომ არა? ეს არის უფერო ჟელე, რომელიც ზემოდან უნდა წავუსვათ. რომელიც არ გამოიყურება არანაირად. უფეროა და. გემრიელია. აბა. პილია. თაფლივით, აგანდო არის. კიდე გინდა? არა. აბა მე რატომ აძლევ მაგას საიდან მოიწვია? რომ წავსვა. აა. აჰა, ენი რატო ვერშება? რაცა მზად იქნება ზემოდან გაჩვენეთ. რომ დაინახოთ. უფრო მკვეთრი ხდება ამას როულსა, მოიცა? მართლა გავს თაფლს. ამას უნდა წავუსვათ. დაკეთნა. აი ესე. ნელა თქო. დაბომ გავაკეთო. ხო, და პირ ამას იმას იძებს. ა და ეგ არ იჭმევა თან. მე რა რავამაზი. სამაგია რო თეს იჭმევა. ვა პინგვინს გავს. მართლა. პინგვინს თავი მოვაჭამე. სამწყალი. ეხლა და ენდა მიწის ნაწილს გავს. ან ჩიტოს. ნიკოლეთ რაღაც ასეთი. ოგაშრება უკვე. ნახეთ. ტორტიც დანგემრიელი. ეხლა. ახლა. და მე რა გავჭრა? არა და მე რა იქმნებდივარ? გასართობ ცენტრში. ეს თქო.
ბევრი ერთად გას არ დამიყაროთ, თორე არ მეყოფა. ხო, ხო. დაset nu mape tornike. ზედარკა. და ძივასაც ნუ აყრი, ეგეც მოაყარე მას. მოკეთ ორი ხალი დასვარეს რა. ასეთი ტორტიკი გამოგვივიდა. ხო. ძალიან გემრიელი. ნახეთ. და ზემოდანაც რა ლამაზია. ჩემი გაკეთებულია. ახლა წავიყვანთ ამას მაცივარში და ჩვენ კიდე ნახეთ. ჩვენ კიდე წავალთ. ხო. და მაგიდას ცოტა შველა უნდა. და მაგის მადა ეს პრინცი წავა. და და. ხომ ორ წერა წავა, მაგრამ გადიმინდა.